გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ჩემი ორიოდე სიტყვა საქართველოში არსებული მდგომარეობის შესახებ. რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არსებობს იმაში, რომ ეს არის კარგად ორკესტრირებული პროვოკაცია. მშვიდობიან მოსახლეობას ჰქონდა სავსებით ლეგიტიმური მოთხოვნები და სავსებით კანონიერი პროტესტი იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთი და ორი დღის წინ არ გახდა ცნობილი. ეს იყო კარგად დაგეგმილი, თანმიმდევრულად გააზრებული აქცია საქართველოს მთავრობის მიერ. ჩვენი მთავრობა თანმიმდევრულად ცდილობს გამოსცადოს ხალხი და მოსახლეობა, თუ სადამდე შეიძლება ჩვენი მიყვანა და რამდენის მოთმენა შეგვიძლია. რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ვიხილეთ მოვლენების განვითარება, ჯერ ვასაძეს გამოსვლები, პრაიდის წინააღმდეგ წარმოთქმული სიტყვები და ჩატარებული აქციები, და ამ ყველაფრის შემდეგ თვით გავრილოვის სტუმრობა საქართველოში, წამოსკუპება პარლამენტის სპიკერის სავარძელში. ეს აბსოლუტურად დაუშვებელია. ეს კი არა თვითონ ის ფაქტი, რომ ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვცდილობთ თავი დავახციოთ დამოკიდებულებას რუსეთის ეკონომიკაზე, რუსეთის ტურიზმზე, ნებისმიერ თუნდაც გაზი, რომელიც ასევე ახლა მიბმულია რუსეთზე, ჩვენ რამდენი წელია ვცდილობთ, რომ დავახციოთ თავი ამ დამოკიდებულებას, მაგრამ როგორც თქვენ ხედავთ, საქართველოს მთავრობამ ამ ბოლო 7 წლის განმავლობაში ისევ გააბა საქართველო ობობის ქსელში, და საქართველოს ეკონომიკა არის ძალიან მჭიდროდ მიბმული რუსეთთან. ეს შეგნებულად გაკეთდა, რამე თუ აი ეხლა, როდესაც პუტინმა დაანონსა, რომ საქართველოში ფრენები შეწყდება, ტურისტები აღარ ჩამოვლენ და ვაჭრობა შეწყდება და ბევრად შეზღუდული იქნება ყველაფერი, რა თქმა უნდა, ისევ შიში დაიბუდებს ქართულ ეკონომიკაში იმის შესახებ, რომ ვაიმე რა გვეშველება და როგორ ვიქნებით, და საერთო ჯამში სამწუხაროა, მაგრამ გამოდის ასე, რომ ძალიან ვართ მიბმული რუსულ ფულზე. ნუ პირველ რიგში რუსულ ფულზე მიბმულია თვით ჩვენი ქვეყნის მთავრობა, საქართველოს პარლამენტში ადამიანების ზიანი, რომლების ქონებაც 1000-ჯერ და 10000-ჯერ აღემატება საქართველოში საშუალო შემოსავალს. ეს ხალხი უბრალოდ აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჯერ ხალხი დააბეჩავოს, დაამონოს და მერე უკვე გამოსცადოს, თუ სადამდე შეუძლია მიიყვანოს სასოწარკვეთილების, რა დონემდე შეიძლება მიიყვანოს ჩვეულებრივი ადამიანები საქართველოში. რა შეეხება თვითონ პროტესტს, თვითონ ახალგაზრდების პროტესტს, დიახ, ჩვენ დავინახეთ ახალი საქართველო, დავინახეთ ახალი თაობა, რომელიც იმედს აგვიძებს ჩემს გულში და დარწმუნებული ვარ თქვენ ბევრი თქვენთაგან ის გულში, რომ საქართველოში ჯერ კიდევ ყველაფერი არ არის დაკარგული, ჯერ კიდევ არის იმედი, და იმედი არის ზუსტად ის, რაც ჩვენ გვაკლია. ძალიან გაუგებარია და ძალიან სამწუხაროა, როდესაც ახალგაზრდები ამბობენ, რომ ეს მოთხოვნები, ეს დემონსტრაცია, ეს პროტესტი არის აპოლიტიკური და უნდათ, რომ ეს ყველაფერი იყოს პოლიტიკოსების გარეშე. როდესაც მოთხოვნა კეთდება, განსაკუთრებით მოთხოვნა იმის შესახებ, რომ თანამდებობის, სახელმწიფო თანამდებობის ესა თუ ის პირი გადადგეს, ან რაიმე შეიცვალოს სახელმწიფოში, ეს არის პოლიტიკური მოთხოვნა. თქვენ უნდა მიხვდეთ იმას, რომ ამ განცხადებებში, სადაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ ახალგაზრდები ითხოვენ, რომ ეს პროტესტი იყოს აპოლიტიკური, არის დიდი მზაკვრული და მოღალატეობრივი ჩანაფიქრი. ეს არის თანმიმდევრული დატროლვა, რომელსაც ქართული ოცნება ავრცელებს იმისათვის, რომ შექმნას ახალი გათიშულება. დაფიქრდით იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, თუ როგორ საქართველოში ვიცხოვრებ ჩვენ ხვალ, და ეს გარდაუვალია, რომ საქართველო ცვლილებებისკენ მიდის და მიისწრაფვის, ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიცხოვროთ. არა აქვს მნიშვნელობა ოცნების წარმომადგენელია, თუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელია, თუ ადამიანი აბსოლუტურად პარტიულად მიუკერძოებელია. ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიცხოვროთ ერთიან საქართველოში, და ჩვენ არა გვაქვს იმის დრო და ფუფუნება, რომ ეხლა ერთმანეთს შევეცილოთ და გავყოთ ქვეყანა
ორნაწილად ჩემთვის ყველა ქართველი არის ერთთავად და ერთნაირად ძვირფასი და ჩვენ არ აკვავს არავინ დასაკარგი ვისაც საქართველოსთვის გულის ტკივა და ვისაც საქართველოსთვის გული ანთებული აქვს რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ მე დარწმუნებული ვარ რომ ორივე ბანაკში როგორც ქართულოცნებაში ასევე ნაციონალურ მოძრაობაში არიან ადამიანები რომლებსაც საქართველოსთვის გულის ტკივათ მოდით შევეშვათ ახლა დათვლას და დაფასოებას პოლიტიკური პარტიების და გამოვიყენოთ ეს წინვალე შესაძლებლობა როდესაც პირველად 7 წლის განმავლობაში მთლიანად ქართული ერი გაერთიანდა ერთი იდეის გარშემო ამდენი ხნის განმავლობაში ეს მხოლოდ გაცხადებული ფასეულობები იყო რომ ჩვენ ევროპა გვინდა ევროპისკენ მივისწრაფით სინამდვილეში აი ესე წნარად და ჩუმად შეგვაცურეს ისე რუსეთის ორბიტაზე მე მახსოვს როდესაც 8-9 წლის წინა ჩამოვდიოდი საქართველოში უბრალო საცალო ბაზრობის ობიექტებზე ბევრად უფრო ნაკლები იყო რუსული ნაწარმი ბევრად უფრო ნაკლებად იყო საქართველო დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე და აი ამ წლების განმავლობაში მე პირადად დავინახე თუ როგორ მოხდა საქართველოს რუსეთზე მიბმა და მთლიან დამოკიდებულებაში მოქცევა რუსეთთან. ამიტომ მოდით კიდევ ერთხელ ვიფიქროთ იმაზე რომ ჩვენ ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ და ჩვენ ერთი ერის შვილები ვართ. აი ამ მომენტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ მივახციოთ ამ თავრობის გამოცვლას მივახციოთ იმას რომ დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები პროპორციული სისტემით განთავისუფლდნენ ის ადამიანები რომლებიც არ უნდა იყვნენ ჩვენი მნიშვნელოვანი უწყებების სათავეში და ჩავატაროთ ერთად სამართლიანი არჩევნები კიდევ ერთხელ ვიმეორებ არჩევნები სადაც CSKO ყველა დამკვირვებელი იქნება დაკომპლექტებული უცხოეთის დემოკრატიული ინსტიტუტების პროფესიონალებით. აი ეს არის მნიშვნელოვანი რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა შევეცადოთ, მივახციოთ ახალი არჩევნების ჩატარებას, მეორე რიგში კი თავარია რომ ეს არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად და იმისათვის რომ ადამიანს კონდეს შეგრძნება რომ არჩევნები სამართლიანად ტარდება, ამისათვის აუცილებელია რომ ნეიტრალური მხარე იყოს არჩევნების ჩატარების ორგანიზატორი და სისრულეში მომყვანი. აი ეს სამი აუცილებელი პირობა არის საჭირო იმისათვის რომ ჩვენ შევძლოთ გავიღვიძოთ ერთ მშვენიერ დღეს საქართველოში სადაც ყოველ ჩვენთაგანს ექნება შეგრძნება რომ ის პარლამენტი, ის თავრობა რომელიც ჩვენ ავირჩიეთ იქნება ყველაზე უფრო სამართლიანი წესით არჩეული, ახლა იდეალური არასდროს არ იქნება, მაგრამ თვითონ ის შეგრძნება რომ სამართლიანად ჩატარდა არჩევნები და იყო მაქსიმალურად გათვალისწინებული სამართლიანობის პრინციპი, ჩვენ ეს მოგვცემს საუკეთესო პარლამენტს თუ შევადარებთ წარსულის შედეგებს და პარლამენტში გვექნება ძალიან კარგი ბლენდი, როგორც იტყვიან, პარლამენტში გვექნება ძალიან კარგი შერწყმა ყველა დემოკრატიული ძალის და ყველა დემოკრატიული პარტიის და აი ესეთი პარლამენტი ჩვენ გვინდა გავაგრძელოთ ცხოვრება წინ. აბსოლუტურად დაუშვებელია რომ ერთმანეთს თვალები ვთხაროთ, ერთმანეთი გავწიროთ, ერთმანეთს ტყუები ვესროლოთ. ეს იყო მშვიდობიანი დემონსტრაცია და არავითარი საფრთხე სახელმწიფო წესრიგისათვის არ არსებობდა. ბედნიერ დღეს გისურვებ ჩემოკარგებოდ და იმედია ერთმანეთი გვეყვარება, იმედია დავივიწყებთ ერთმანეთის ქიშპობას და ვიფიქრებთ იმაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია ყოველი ქართველის აზრი, ყოველი ქართველის იდეა, რომელიც საქართველოს კეთილდღეობას ემსახურება, გახდეს ჩვენი მომავალი საქართველოს იდეების ბირთვის შემადგენელი ნაწილი. ბედნიერ დღეს გისურვებთ. გახსოვდეთ, რომ საქართველო აუცილებლად გაბრწყინდება.